Rusetis omi Ucrainași, uvizo mimosua, cinetan, pirda piri prenebi suruili, Americii șertebul ștateptan, Republicuri sa avat mopășe sa heb mirebulica dați cotile bada ahali sa procento ganagueti pensionereps. Esi sa githebia razet mtavrobis htomaze da șemdec media stanisa ubres. Kansa kutrebuli uradreba cinetis mir sa cartulos mokalakebistuis uvizo regimi șemoreba staetmo. Sa cartulos mokalakebistuis etzleben cineci uvizo tahon. Ozdati, 30, esari sunt neșluanesi. Când ați văzut libera, am luat cineva în Kalakeps, ca un martiu, cineci, mugzaurobasta, și când ești ahalcea slubeps, s-a cartul ăsta, da, cineci, choris, politicuri, economicuri, da, culturuli, ca și rebiski de opromete, ca un itarebis tot s-a zresit, esca dați văzut libera, s-a cartul ăsta, cineci, choris, șarșan, hlmuțerili, s-a cartul partidului, rebiseta, hlbis, morgium, neșluanesi. Practiculi, ședege, mi da mi ulucu, ce înseamnă Mukala Krebs, ta maluba mi da gada uhodo, ce înseamnă Megobrebs, ce înseamnă Schelis Suplebas, am zanim nișluani, nișluani se, gada zgodile bistus. Საქართველოსა და ჩინეთის ურთიერთობების გაღრმავების შემდეგ მთავრობის ადმინისტრაციაში ამერიკის შეერთებულ შტატებთან სტრატეგიულ პარტნიორობაზე ისაუბრეს. პირველმა ვიცე-პრემიერმა განაცხადა, რომ ხელისუფლება შეერთებულ შტატებთან ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავების დიდი სურვილი აქვს და პარტნიორი ქვეყნისგან უფრო მეცელოდებიან. Ჩვენი მხრიდან აქტივობა ძალიან დიდია და ამაზეც მოგახსენებთ. Ჩვენ არ ვაკლებთ ცდელობას, რომ მოვიზიდოთ მეტი ინვესტიცია და ხარისხიანი ინვესტიცია ამერიკიდან. Მათ შორის ხელი შეუწყოთ პირდაპირ ფრენებს. Ამ კუთხითაც ჩვენ მზაობას ვაფიქსირებთ, რომ იგივე ინფრასტრუქტურული ცვლილებები, რაც შეიძლება იგივე ჩვენს აეროპორტებში იყოს საჭირო, ეს განვახორციელოთ. Თუმცა გვჭირდება, რა თქმა უნდა, მოხმარება მხოლოდ ჩვენი ძალისხმევა საკმარისი არ არის. Გვესმის, რომ საწყის ეტაპზე კომერციულად შეიძლება ახალი ფრენების და პირდაპირი ფრენების დაწყება იყოს რთული, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანი იქნება საავტო ეკონომიკური, ტურისტული, ხალხთაშორის ურთიერთობების დასახალისებლად და აქაც ალბათ მხარდაჭერა ამერიკის ხელისუფლების მხრიდან იქნებოდა მიზანშეწონილი და Upriani, განსაკუთრებით იმ situației, როცა ჩვენ strategiului პარტნიორები ვარ და ორივე მხარეს აქვს სურვილი ეს ურთიერთობები გააღრმავოს. Მთავრობაში დღეს განათლების მინისტრმა ზოგადი განათლების ეროვნული მიზნების დოკუმენტი წარადგინა, რომელიც უწყების ინფორმაციით სასკოლო გარემოში ეროვნულ პატრიოტული სულისკვეთების, პიროვნული განვითარების, ოჯახის ინსტიტუტის პატივისცემის, უნივერსალური ეთიკური პრინციპებისა და დემოკრატიული ღირებულებების დამკვიდრებაზე იქნება ორიენტირებული. Დოკუმენტის საჯარო განხილვა რამდენიმე დღეშია დაგეგმილი.